მოგესალმებით, ეთერში ეს დასუტევი საინფორმაციო გამოშვება ია ეგნატიევთან ერთად. გაგაცნობთ დღის მთავარ სიახლეებს. Ავსტრიის რესპუბლიკის ფედერალური კანცლერი კარლ ნეჰამერი საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრას სოციალურ ქსელ ტვიტერში ეხმაურება. Კარლ ნეჰამერი აღნიშნავს, რომ ავსტრია მკაფიოდ უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. Ავსტრიის რესპუბლიკის ფედერალური კანცლერი ტვიტერში წერს, რომ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან ორმხრივი თანამშრომლობა და ევროკავშირთან შემდგომი დაახლოების შესაძლებლობები განიხილება. Ავსტრიისა და საქართველოს მთავრობებს შორის თანამშრომლობა გააძლიერებს ჩვენი ქვეყნების პარლამენტებს და საპარლამენტო ჯგუფების მუშაობას და თანამშრომლობას. Ამის შესახებ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელ ტვიტერში ავსტრიის რესპუბლიკის ეროვნული საბჭოს პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ წერს. Როგორც პრემიერ-მინისტრი აღნიშნავს, მასა და ავსტრიის რესპუბლიკის ეროვნული საბჭოს პრეზიდენტთან საინტერესო საუბარი შედგა. Საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი კელი დეგნანი აცხადებს, რომ ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატის მიხეილ ყავალაშვილის წერილი სავსე იყო ტყუილებით და კონსპირაციული თეორიებით. Როგორც დეგნანმა აღნიშნა, წერილი ბოლომდე ვერც კი წაიკითხა. Ფიქრობ, პრემიერ-მინისტრმა ნატო სამიტზე მადრიდში კარგად დაინახა ის დალისხმევა, რაც მიმართულია იმისკენ, რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს პუტინის მიერ გაჩაღებული სასტიკი და აგრესიული ომი. Ასევე მინდა აღნიშნო ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატების ნარატივი რაღაცნაირად ეხმაურება პარტიის წევრების ნარატივსაც ომში ჩართვასთან დაკავშირებით. Რაზედაც ძალიან ბევრჯერ ითქვა და დაფიქსირდა პოზიცია, რომ სიცრივე და სიმართლეს არ შეესაბამება. ჩემი შეკითხვა იქნება, რა არის ამ ყველაფრის მოტივი, რატომ გაგრძელდა ეს ნარატივი, განაცხადა დეგნანმა. დეგნანი ყველას რჩევას აძლევს, რაც შეიძლება სწრაფად დაიწყონ საქმე 12 რეკომენდაციის შესრულება. Როდესაც შეგეუბნებიან, რომ არის თავდასხმა ევროპარლამენტარებზე და ამ დროს ელჩი შეურაცხყოფას აყენებს საქართველოს პარლამენტის არჩეულ წევრს, ეს რბილად რომ თქვათ, დასანანი და პარლამენტისთვის და სახელმწიფოსთვის შეურაცხყოფელია. სამწუხაროა, როდესაც საქართველოს პარლამენტის წევრს წყვილებში ადანაშაულებ. მიშა ყავალაშვილი არის ხალხის მიერ არჩეული პარლამენტარი, ჩვენი კოლეგა და პასუხის ეს ფორმა და არა მარტო ფორმა, შინაარსი ჩემთვის იყო ძალიან სამწუხარო და დასანანი. ამის შესახებ ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძემ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კელი დეგნანის განცხადების კომენტირებისას განაცხადა, რომელიც ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატის მიხეილ ყავალაშვილის წერილს გამოეხმაურა. ყობახიძის თქმით, მიშა ყავალაშვილს, რომელიც დამოუკიდებელი დეპუტატი და გამორჩეულად ღირსეული კაცია, აქვს უფლება კითხვები დასვას. Ავსტრიის რესპუბლიკაში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტის ფარგლებში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი თავის ავსტრიელ კოლეგას, ევროპელ და საერთაშორისო საქმეთა ფედერალურ მინისტრ ალექსანდრ შალენბერგს შეხვდა. ინფორმაციას ამის შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. უწყები ცნობით საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებში არსებულ მზარ დინამიკას შეეხო, რომელიც როგორც ორმხრივ, ისე მრავალმხრივ ფორმატებში წარმატებით ვითარდება. ხაზი გაესვა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვენაში ვიზიტისა და მაღალი დონის შეხვედრა მნიშვნელობას, რაც ორ ქვეყანას შორის არსებულ მჭიდრო თანამშრომლობას ახალ ეტაპზე გადაიყვანს. Გარწმუნებული არ ვარ, რომ ოპოზიცია კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამს დეპოლარიზაციისთვის. Ჩვენ ჩვენი მხრიდან მზადვართ კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ ამისთვის. Ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა. Მისი თქმით, დეპოლარიზაციის საკითხი ევროკომისიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნაა და შესასრულებელია იმისთვის, რომ საქართველომ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღოს. Საქართველოში სამუშაო ვიზიტით იმყოფება სომხეთის რესპუბლიკის დელეგაცია ფინანსთა მინისტრთა სახელმწიფო შემოსავლების კომიტეტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, ვიზიტის მიზანია საჯარო ფინანსების მართვის, ბუღალტერული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სფეროში, ასევე საგადასახადო და საბაჟო მიმართულებებით ურთიერთ თანამშრომლობა, გამოცდილების გაზიარება და შედეგად ორივე ქვეყნის შესაბამისი სამსახურების ეფექტიანობის გაზრდა. Მხარეებმა მიმოიხილეს ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის საკითხები. Სტუმრები გაეცნენ მაკროეკონომიკური პოლიტიკის საკითხებს ბიუჯეტის გამჭვირვალობის მიმართულებით, ასევე საგადასახადო და საბაჟო სფეროში საქართველოს მიერ ბოლო წლებში განხორციელებულ რეფორმებს. საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურსა და საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას შორის მემორანდუმი გაფორმდა. ამის შესახებ ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მათივე ინფორმაციით, ორმხრივ დოკუმენტს ხელი საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ და საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტმა გიორგი კვესიტაძემ მოაწერა. სამი წლის ვადით გაფორმებული მემორანდუმი მხარეთა შორის ხარისხიან და ობიექტურ სტატისტიკური ინფორმაციის წარმოებასა და გაცვლას შეუწყობს ხელს.
როგორც სტატისტიკის ეროვნული შემსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ აღნიშნა, ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში საგზატი კანონმდებლობით დადგენილი წესით, სტატისტიკურ სამუშაოთა პროგრამის ფარგლებში აკადემიას მისი მიზნებისა და ამოცანების შესრულებისთვის საჭირო სტატისტიკურ ინფორმაციას მიეწვის და უზრუნველყოფს მისი ინტერესების სფეროში შემავალი სტატისტიკური პროდუქტებით. Soplioși populaurului mogzauri blogării da influencerii Sakartvelos ეწვინიან turismis eronul administrației organizabită da USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ხარდაჭერით, ამერიკული პლატფორმა Stellar-თან ერთად მორიგი მასშტაბური პროექტი იწყება. Ამის შესახებ ინფორმაციას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ავრცელებს. Მათივე ინფორმაციით, პროექტის ფარგლებში ორი კვირის განმავლობაში Facebook-ის, Instagram-ისა და TikTok-ის და სხვადასხვა სოციალური ქსელების წამყვანი ბლოგერები და ინფლუენსერები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, კანადიდან და ევროპიდან საქართველოს ტურისტულ ადგილებს მოინახულებენ და გადაიღებენ. Დღეს ერთიანი ეროვნული გამოცდები მათემატიკის გამოცდით გრძელდება. Ძირითადად ამ კვირაში საგამოცდო პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. Ამის შესახებ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორმა სოფო გორგოძემ განაცხადა, როგორც მან აღნიშნა, ამ დროისთვის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე აბიტურიენტთა გამოცხადების პროცენტული მაჩვენებელი 95% შეადგენს. Სამწუხაროდ, მაინც გვაქვს დაგვიანების შემთხვევები, ამ დრომდე გვაქვს სულ 19 დაგვიანება. Ასევე გვაქვს შემთხვევა, როდესაც აპლიკანტი სხვა დღეს მოვიდა გამოცდაზე. Კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა აპლიკანტს, რომ საგულდაგულოდ გაეცნოს საგამოცდო ბარათზე დატანილ ინფორმაციას, რათა მსგავსი შემთხვევები აღარ განმეორდეს. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ucrainis vicepremieri Irina Vereshchuki Khersonisa da Zaporozhyes olkhebis droebit okupirebuli territoriebis mosakhleobas moutsodebs qvela shesadzlo sashvaleba gamoiqenon da territoria datovon. Rats ar una rtuli iqo situatsia territoriaze, romelsats akhla Ukrainis mtavroba akontroleps, mains nebismer shemtkhovashi Khersonis an Zaporozhyes olkhebis territoriaze qopna bevrad uaresi da sashishia. Rusetchits rom gaanakhortsielon mati deporti, chven mains vipovit gzas rom davekhmarot khalks dabrunebashi, aghnishna Vereshchukma. Misitkmit აღნიშნულ ტერიტორიებზე სასტიკი ბრძოლა მოსალოდნელი, ვინაიდან უკრაინული ძალები მათ დეოკუპაციას გეგმავს. Ჩვენ ამერიკის მხარდაჭერას ვაფასებთ, ერთად მივიდეთ გამარჯვებამდე. Ასე ეხმაურება უკრაინის პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკი ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გამოცხადებულ მორიგ სამხედრო დახმარებას უკრაინისთვის. Მისივე თქმით, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გაწეული უკანასკნელი დახმარება არის პრიორიტეტული უკრაინისთვის. ჭეშმარიტად მადლობელი ვარ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენისა და ამერიკელი ხალხის რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლაში ეფექტური მხარდაჭერისთვის. Estonetis Reformis Partiam, Partia Samshoblom da Estonetis Socialur Demokratiulma Partiam miaghtia shetakhmeba samtarobo koalitsiis shekmnis shesakheb. Mokmedma premier ministrma Kaia Kalasma kida adastura rom tanamdebobidan gadadgeba. Amis shesakheb saagento Delfi iuzqeba. Kalasma ganatsxada rom molaparakebebis dros man tavat shestavaza partiebs gadadgoma koalitsiaze shetakhmebis misaghzevat. Ეს წინადადება მეწამოვაყენა, რადგან ახალი მინისტრები რომ დამენიშნა, დიდი ხმაური და უკმაყოფილება იქნებოდა, თქვა მან. კალასმა დასწინა, რომ მას და მის კოალიციურ პარტნიორებს სურთ ახალი მთავრობის შექმნა, რაც შეიძლება მალე, მაგრამ პარლამენტის შეკრება ამ დროისთვის რთული იქნება, რადგან ზაფხულის არდადეგები უკვე დაწყებულია. Erevanში სომხური ოპოზიციის მორიგი აქცია იმართება, რომელზეც სომხეთის პრემიერ-მინისტრის ნიკოლ ფაშინიანის გადადგომას მოითხოვენ. Აქცია ტრადიციულად საფრანგეთის მოედანზე დაიწყო, სადაც მანამდე ოპოზიციის კარვების ბანაკი ფუნქციონირებდა. Სომხეთში პრემიერ-მინისტრის გადადგომის მოთხოვნით მასობრივი საპროტესტო აქციები ორი თვის წინაც დაიწყო. ფაშინიანის ოპონენტები მიიჩნევენ, რომ ის აზერბაიჯანთან ახალ დათმობების მიღწევა ცდილობს და აცხადებენ, რომ აპირებენ შეეჩერონ მისი გეგმები. Boris Johnsonმა კონსერვატიული პარტიის ლიდერის პოსტის დატოვების შესახებ ოფიციალური განცხადება გააკეთა. Მინდა იცოდეთ, რომ წუხარ მსოფლიოში საუკეთესო სამუშაოს ვტოვებ. Აშკარა ახლა საპარლამენტო კონსერვატიული პარტიის სურვილია, რომ პარტიამ ახალი ლიდერი და შესაბამისად ახალი პრემიერ-მინისტრი აერჩიოს, განაცხადა Boris Johnsonმა. Მისი თქმით, ახალი ლიდერის არჩევის პროცესი ახლა უნდა დაიწყოს და განრიგი მომავალ კვირას გახდება ცნობილი. Ხეისათვის ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.